Могу сам мебит, могу бребо. Да, дрис минда, а гавакетро ганмартеба, гарчевис. Турарис гарчева. Амазе ძალიან ბევრჯერ გამიკეთებია. მიამბნია. განმარტებები გამიკეთებია, მაგრამ იცით რა შეასაქმე? საბოლოო ჯამში დავწმობდი ერთ რამეში. თვითონ მონაწილეებიც მაგას მოვლენებიან. სანამ არ ჩაიტარეს გარჩევა, ისინი ვერ მიხვდნენ თუ ეს რას ნიშნავდა. როგორც არ უნდა მე ამეხსნა, როგორ რანაირი განმარტებებიც არ უნდა მეთქვა. ეხლა საქმე იმაშია, რომ როცა ჩვენ ვატარებთ გარჩევას, ხო? თქვენ იწყებთ ზემოქმედებას ჩემ ენერგიებთან და ჩვენი ველი, კვანტური ველი, ვინც კი არის გარჩევაში, ერთიანდება და ხდება ერთობლივი, უფრო ძლიერდება ველი. და იქ არის სულ სხვა აღქმა. იმას, რასაც მე საუბრობ გარჩევების დროს, ზოგიერთი აკეთებს მაშინვე გათვითცნობიერებას, ანუ იმ სურათს, იმ მეტაფორულ სურათს, რა სურათსაც მე ვხედავ, რა შეგრძნებებიც მე მაქვს, რა ემოციებიც მე მაქვს და კიდე ის სხვა რაც, რასაც ჯერჯერობით მე სახელი არ დამირქმევია, იმიტომ რომ არ ვიცი ის ენერგიების მეშვეობით ვგრძნობ იმ მთლიანი სივრცის, მთლიან სივრცეში ვარ, რაღაც ისეთ სივრცეში, რომელიც არ არის, აი, ასე ვთქვათ, აქაური სივრცე. ის სულ სხვა სივრცეა, ის თითქოს სულ სხვა განზომილებაშია, თითქოს იქ რაღაც, ისიც როგორ არის, აი, რაღაც წიგნია, რომელიც იშლება და აი ეს იქ რაც წერია ავტომატურად მოდის ენერგიების სახით, ან სხვა რაღაცის სახით, არ ვიცი რის სახით, ავტომატურად მოდის და მე ამას მალაპარაკებს, მასაუბრებს თქვენთან, განმარტებას ვაკეთებ. აი ეს რაღაცა ცოტა სხვა რაღაც აღმოვაჩინე ჩემში, აი ესე თითქოს რაღაც არის დაწერილი, ან ვიღაც გადმოსცემს ამ ინფორმაციას და მე აი ეს ინფორმაცია მომდის უწყვეტ რეჟიმში. აი როგორც ენერგო ნაკადი რაღაც. და ამის მე კიდე იმ წუთში ამას იმას უკეთებ, ეს ავტომატურ რეჟიმში ხდება ყველაფერი. ვაკეთებ ამის გაშალაშინებას და მოწვდას, მაგრამ ეს ხდება წამის რაღაცა, ნუ არ ვიცი როგორ. და რო უკვე გადმოვცემ ამას და ის ადამიანები უკვე ვისი მოთხოვნაც არის და ვისი გარჩევაც არის, ათვითცნობიერებენ უკვე ამას, ისინი ხვდებიან, რომ ნუ რაღაც ხდება ისეთი, რაც პირველად შეეჯახნენ აი ამ ყველაფერს. როცა დაუშვათ თქვენ, იცით, თქვენი რაღაც ოჯახის რაღაც სიტუაციები მესამე მეოთხე თაობაში, რომელიც გადმოდის ხოლმე თაობიდან თაობაში, მშობლები გადმოგვცემენ ხოლმე და თქვენ იცით, ეხლა მე ეს საიდან უნდა ვიცოდია რა, ანუ არანაირად მეცოდინება. და როცა მე ამას თქვენ გილაგებთ, ანუ იმ რაღაცა მოვლენაში, იმ წლების წინ დაიწერა ესა თუ ის პროგრამა დესტრუქციული, რომელიც თქვენ ახლა დღეს გაწუხოთ, მაგრამ ის რა ფორმი დაიწერა იქა, რა მოვლენი დაიწერა, აი ამას მაჩვენებს ხოლმე ეს ველი. პროგრამები არის ძალიან ბევრი. ნებისმიერ პრობლემაზე, ნებისმიერ მოთხოვნაზე არის ათასობით პროგრამები. ერთი და იგივე მოთხოვნა, ესეც უკვე მუშაობის შედეგად მივხვდით, ხო, ამ ყველაფერს. ერთი და იგივე მოთხოვნა რო დავაყენოთ და სხვადასხვა დროს გავაკეთოთ გარჩევები, ერთი და იგივე მოთხოვნაზე სულ სხვადასხვა პროგრამები ამოვა. ნუ პირველად მე ვერ ვიგებდი რა ხდებოდა, როცა ეს დამემართა. მე უკვე რო დავიწყე მუშაობა, მე უკვე რო დავიწყე სამჭედლო სწავლა, რო უკვე ვასწავლიდი სამჭედლოში, რო ვასწავლით, მივხვდი, რომ აი ეს ყველაფერი აი ერთობლივად არის ჩემში მოსული ერთ წუთში.
და მე ეს ასე ვთქვათ გავახილე თვალები და აი თვალები რო გავახილე ეს ყველაფერი უკვე მქონდა. დაუშვათ მე ხო გეუბნებით რომ შესაძლებლობები ყველას აქვს არა, მაგრამ ზოგს ეს შესაძლებლობა აქვს. ზოგს ზოგი მეტაფორულებს ვერ ხედავს. ზოგი მარტო ენერგეტიკულად რაღაცა ნაწილს ფლობს. ზოგი ცდილობს რომ გაიღვიძოს თავში აი ეს შესაძლებლობები. აი ყველა სხვადასხვანაირად ემართება ეს ყველაფერი, მაგრამ აი მეკითხებიან ხოლმე თქვენ როგორ აი მე ესე გავახილე თვალები და ერთობლივად წამოვიდა აი ესეთი შესაძლებლობები, რაც მე ერთობლივად დავიმანახე და აღმოვაჩინე ჩემში. და მე თან ნელ-ნელა ეტაპობრივად ამასო ვათვიცნობიერებდი და ანალიზს ვაკეთებდი. ველში ვხედავდი ამ ყველაფერს. ცნობიერში მე გადმომქონდა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ყველა მონაწილეს, ვინ ჩვენთან აკეთებს უკუ კავშირებს. აკეთებენ უკუ კავშირებს ისეთები, ვინც მუშაობენ თავის თავზე. ვინც არ მუშაობს, იმათ ავიწყდებათ კიდევაც, რომ ის ოდესღაც გაიკეთეს ეს გარჩევა, მაგრამ რომ მიუტრიალნენ. გინაცამ 2 წლის წინ, 4 წინახევრის წინ ჩაწერილ გარჩევას, ხო? ჩატარებულ გარჩევას ისინი დღესაც გაივლიან ტრანსფორმაციებს. და შეიძლება მაშინ არა, მაგრამ დღეს უკვე მიხვდებიან თუ სატყოფილან, მაგრამ მაშინ განმათი ბრალია რომ არ მიიღეს ეს ინფორმაცია. არა, უბრალოდ მათი ქვეცნობიერი არ არის ამისთვის მზად, რომ მიიღოს და გააფიცნობიეროს აი ეს თავიანთი სიტუაცია, აი ის დაუშვათ, აი ყოფილა კიდევაც ესეთი შემთხვევები, ხო? რომ რასაცა ხედა ვეუბნები, ეს იმაშიაც ყოფილა ლაივებს რო ვატარებდი ხოლმე. უფასო ლაივებს ამბებში. პირდაპირ გამოსულ ვთქვიათ, რომ ვუტარე. არა, ამდაგვარი არაფერი არ არის აბსოლუტურად. საერთოდ არაფერი არ არის. რასაც იძახით, არაფერი არ არის სწორი. მე რა თქმა უნდა გეთახმი. რატო? იმიტომ რომ იმას ჯერ ეს არაა გაცნობიერებული. თუ მან არ დააკვირდა ამის შემდეგ თავის ცხოვრებას ყოველდღიურს, ხო, ის ვერც გააცნობიერებს მე მაშინ რა ვესაუბრე მას. არადა ის ყველაფერი, რაც კი მაშინ ვესაუბრე, ის ყველაფერი მას ყოველდღიურ ცხოვრებაში ის უნდა დაენახა და უნდა გაეცნობიერებინა, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანის ქვეცნობიერი არ არის ამისთვის მზად, რომ გააცნობიეროს ესა თუ ის სიტუაცია, ესა თუ ის მოვლენა. მოდით ესე ვთქვათ, ეს არ არის იულის საქმე. ეს არ არის იმაზე დამოკიდებული, მე კარგად გადმოვცემ, უბრალოდ ცუდად გადმოვცემ. მე აქ არანაირი პარამეტრები არ ამბობ. მე საერთოდ ვითიშები ამ სამყარონ, არავინ არაფერი არ მაინტერესებს, რასაც ვხედავ, რასაც ვგძნობ და რაც მუდის, აი ეს ყველაფერი, რაც ჯერ აღწერილი მაქვს, ხო, სიტყვა ვერ მომეძებნია, იმ ყველაფერს გადმოვცემ. დიფერენციაციას მე უკვე აკეთებს ის მომთხოვნი, ვის გარჩევასაც ვაკეთებ. იცით რაშია საქმე? ველი ისეთი რამ არის, ველში მუშაობა და ენერგიებთან, თქვენ ვერანაირად და შეუძლებელია, რომ ჩვენ ვმართოთ ველი. ის შეუძლებელია. ველი გვმართავს ჩვენ და არა ჩვენ ვმართავთ ველს. როცა ეს აღმოვაჩინე, ეს იყო აი ნუ სასწაული. ამიტომ არის, რომ ჩვენთან აბსოლუტურად რაც კი რამე ნეგატიური მოდის, ყველაფერი ტრანსფორმაციას განიცდის და გამოვლინება ხდება უკვე ცნობიერში დადებითში, ჩვენთან არანაირი ნეგატიური ენერგიების გადაცემა და ტრანსფორმაცია არ შეიძლება ნეგატიურ ენერგიებში. გამორიცხულია. გამორიცხულია, რატო? იმიტომ რომ ველი ესე მუშაობს, ველი უარყოფიდან, იმ უარყოფითი ენერგიიდან, მუხტიდან გადაყავ დადებითში. რატო?
იმიტომ რომ ეს ხდება ფიზიკის კანონების საფუძველზე და ეს ხდება თქვენი და ჩემი ენერგიების გავლით. მე ხო ტრანსფორმაციებს ხდება მე ხო ჩემი ფიზიკის დონეზე გავდივარ ამ ყველაფერს. იმ ცრემლით, იმ თქნარებით, იმ ტკივილით, იმ დაკრუნჩხვით, იმ ფიზიკურ დონეზე ყველაფერს გამოვლენით, იმ ემოციებით, იმ შეგრძნებებით. მე ტრანსფორმაციებს გავდივარ ყველაფერს აი ამ დონეზე. და ესეთი შეგრძნებებით. და აი ჩემი ფიზიკის დონეზე. და როცა უკვე მე გვეუბნებიან ხოლმე ხო, რომ აი ის რაც თქვენ დაინახეთ, იქ აი ის რო იყო ესეთი შეგრძნება, ხო, აი ის რაც მითხრეთ, ის ყველაფერი აი ესეა. გადა შეიძლება პირდაპირ, რასაც ხედავ, ეს იყოს პირდაპირი ხედვა იმ სურათის, ან იყოს ეს მეტაფორული. ესეც მე აღმოვაჩინე, ვეკითხები ხოლმე, რომ აი ესე არის, არა ის რაც თქვენ დაინახეთ, ის აი ესეთი ფორმით მოხდა მე ჩემ ცხოვრებაში. აქ მეტყვი ახლა ზუსტად ის რაც დაინახეთ, ეს დავინახეთ ჩემ ცნობიერში ცხოვრებაში და ესე ამიხდა აი ეს სიტუაცია. ანუ აი ესეთი არის კვანტური ველი, ესე მუშაობს კვანტური ველი. ვისაცა გაქვთ იმისი სურვილი, რომ თქვენ ყოველდღიურ რეჟიმში წეროთ თქვენი ყოველდღიურობა, მოდი ესე ვთქვა თქვენი ბედი, ხო? აი მე ნუ ესეთი ბედი დავიბადეო. კი, ესეთი ბედი დავიბადეთ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია აი ჩვენი შესაძლებლობებიდან და ნუ უნარიდან, აი ის რაც მე მაქვს, ეს მარტო შესაძლებლობები არ არის, ეს არის ის უნარი, რისთვისაც ჯერ მოდი ესე ვთქვა სახელი არ მომიცია. არ დამეთქვია სახელი. და თუ სურვილი გექნებათ, კი ბატონო წამოგძანდით ჩვენთან, ჩაიტარეთ გარჩევები, უპირველეს ყოვლისა გარჩევები და მე ვისაც აქ სურს წამოდი სამჭელოს პროექტში, სადაც მე უკვე შიგნიდან, უკვე ველში მუშაობით და ველში მუშაობის ერთობლივი მუშაობით მე თქვენ გასწავლით იმ ყველაფერს, რასაც კი მე ვხედავ ველში და რა შეგრძნებებით მაქვს. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და გელოდებით, მეგობრებო.